სამხედრო მაღალჩინოსნების ორდღიანი ვიზიტის პირველი დღე რამოლოდინი აქვს საქართველოს ქრონიკის კითხვებს დადოთის მინისტრი ირაკლი ალასანია უპასუხეს ბატონო ირაკლი საღამოშიდობისა. საღამოშიდობის. ბატონო ირაკლი, ნატოს სამხედრო კომიტეტის ხდომა თბილისში პირველად იმართება კომიტეტმა თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმები და შეარაღებული ძალების ტრანსფორმაციის პროცესი უნდა შეაფასოს. როგორია პირადად თქვენი მოლოდინი? Pirmul rând, mi-a gătit rom, natos, sam cadrul comitetului vizite, iar da, da, stureba, im didi pate visemis, romelis act, natos, da, sam cadrul comitetului, da, nato, sam cadrul, scarturi, iar iscat se vis mimart. Da, este mai goni natlatit, cu atavat, generali barteris, mier, gagete, bulgan, schadebaș. Meore, esaris bunebriuia, zalian, nișnolovani, zaunili, cu el la stuista, macioris, și eu nimom hrebistui sa zda, Oțină am de gebistul sați, rom, Sakartvelo NATO surtierto pe biaris, am uricuecnis, NATO-si, am organizații de Sakartvelo Sakme, dar mesame, pchares, aranairi, gaulene, arecneba, am integrații procese. Tam mesame, da, nișnulovani arisis rom, șepa seba, romelic, gaket teba, am vizitit șemdek, ikneba, erterti sapuzueli, rismi hedutați, NATO-s politicuri sapcio, mirebs, gadați cotilebas, tu ra dgomareobashia nato sakartvelos surtiertoba da ramdenat shesadzlebelia sakartvelom gadadgas shemdegi nabiji ukve britanetshi gamartul samitze akedan gaomdinare am sami komponentidan gaomdinare es ari umnishnolovanesi viziti dghevandeli dghe moitsavda imas practiculat sheileba itkvas ro es iqo politikuri natsili imitom rom shekhvedra khonda komitetis tavshdomares sakartvelos prezidenttan umagles mtavarsardaltan chveni shearaghebuli zalebis ძალიან მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი შეხვედრა იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრთან და ხვალ უკვე დაიწყება, შეიძლება ითქვას, ძირითადი სამუშაო, ასე ვთქვათ, საქმიანობა თავდაცვის სამინისტროსთან და კონკრეტულად და უფრო დეტალურად უკვე შეარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსთან და სამხედროების წარმომადგენელთან. დასრულდება ეს შეხვედრა უკვე იმ შეფასებით და რეკომენდაციებით, რომელსაც კომიტეტი გააუკეთებს საქართველოს შესახებ პოლიტიკურ საბჭოს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის. Თქვენ ახსენეთ მომავალი სამიტი ამერიკელმა კონგრესმენებმა სახელმწიფო მდივანს მიმართეს, რომ მან უზრუნველყოს უელსი სამიტი საქართველოსთვის მაპის მინიჭება. როგორ ფიქრობთ, ეს რეალურ გავლენას მოახდენს პროცესებზე თუ ეს მხოლოდ მორიგი მორალური მხარდაჭერაა? თავისთავად რომ კონგრესი ესე ორ პარტიულ სრულ მხარდაჭერას უკეთებს საქართველოს მეპის პერსპექტივას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ როგორც ამერიკელი სამხედროები და პოლიტიკოსები, ისევე ყველა ნატოს წევრი ქვეყნის სამხედროები, შეარაღებული ძალების, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელები ძალიან კაფიოდ აცხადებენ, რომ საქართველო არ არის ჩვეულებრივი პარტნიორი. საქართველო ნატოსთვის არის განსაკუთრებული პარტნიორი იმ დიდი წვლილის გამო, რაც ჩვენ ჯარისკაცებს, ჩვენ ვაჟკაცებს და გმირებს შეაქვთ საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ეს აუცილებლად იქონიებს გავლენას იმაზე, თუ როგორი შეფასება ექნება უკვე პოლიტიკურად საქართველოს წინსვლას. სამხედრო კომპონენტში მე შემიძლია კალბი თავდაბლობის გარეშე საქართველოს შეერაღებული ძალების სახელით გითხრათ, რომ პრაქტიკულად ყველა ის მოთხოვნა, ყველა სტანდარტი, რომელიც იყო დაწესებული ბუხარესტის სამიტის შემდეგ, შესრულებულია. ამას დაადასტურებს, მე დარწმუნებული ვარ, სამხედრო კომიტეტიც. მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველომ ჩაატარა ორი არჩევნები და მათ შორის განსაკუთრებით კი საპრეზიდენტო არჩევნები პრაქტიკულად, იდეალურად, პრაქტიკულად ყველანაირი დარღვევის გარეშე. აქედან გამომდინარე, ჩვენს საზოგადოებას და ჩვენ უნდა ჰქონდეს ლეგიტიმური მოლოდინი იმის, რომ შემდეგი სამიტი საქართველოს მოუტანს მნიშვნელოვან წინსვლას. რა დაერქმევა ამ წინსვლას? ეს არის იმ პერიოდის განმავლობაში ჩამოსაყალიბებელი, როგორც გაზაფხული და ზაფხულია, და ჩვენი საგარეო პოლიტიკური უწყება სახელმწიფო მინისტრი ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით იქნება უახლოეს მჭიდრო კავშირში ნატოს შტაბთან და სხვა დედაქალაქებთან ნატოს წევრი ქვეყნების გადაწყვეტილების მისაღებად. და ის, რაც მოხდა, დაუბრუნდები თქვენი შეკითხვის დასაწყის, კონგრესის მიმართვა, ეს არის ის ბიძგი, ის სწორ დროს გაკეთებული ბიძგი, რომელმაც უნდა გამოიწვიოს უკვე სხვა დედაქალაქებში საქართველოს მიმართ კონსოლიდაცია მხარდაჭერის. გასაგებია. ბატონო ირაკლი, რაც შეეხება ქართულ-რუსულ ურთიერთობებს, რუსეთის პრეზიდენტი ქართულ კოლეგასთან შეხვედრაზე ამბობს, რომ ის ასეთ ფრაზას ხმარობს, რატომაც არა. გიორგი მარგველაშვილი აცხადებს, რომ
გარკვეულ კონსულტაციებს გაევლის რუსეთის პრეზიდენტთან შესახვედრად მზაობას გამოთქვამს ასევე პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილიც. რამდენად შესაძლებელია ამ ეტაპზე მაგალითად ასეთ შეხვედრა და მოლაპარაკებები თან მითუმეტეს იმ ქვეყნის ლიდერთან, რომლის დიდი ალბათობით უშუალო ბრძანებით და მითითებით დღეს საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია? Გასაგებია, ოკუპირებულია და უშუალოდ მისი ბრძანებით იბომბებოდა ქართული ქალაქები. Ეს არის რეალობა, ის მწარე რეალობა, წარსული, რომელიც ჩვენ მივიღეთ ჩვენმა ხელისუფლებამ მემკვიდრეობით, მაგრამ ჩვენი ამოცანა არის კი არ უნდა გავაღრმავოთ ეს კონფლიქტი, არამედ ვეძებოთ გამოსავალი. Და მე როგორც ადამიანი, რომელსაც მონაწილეობა მიმიღია მოლაპარაკებებში, მათ შორის აფხაზებთან, ყოველთვის უფრო ვარ იმ მხარეს, რომ საუბარი, დიალოგი ჯობია იმას, რომ არ იყოს საუბარი. Მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში ჩათვლილი იქნება საჭიროთ ეს შეხვედრა, თუ კი ამას შესაძლებელია მოყვეს ის დიალოგი, რომელიც მიგვიყვანს საქართველოს დეოკუპაციამდე, საქართველოს ტერიტორიაზე. თუმცა რუსეთი ითხოვს, რომ საქართველო აღიაროს ახალი რეალობა. Მოკლედ რომ ვთქვა, ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ყოველთვის შევიდეთ დიალოგში რუსეთის მხარესთან იმ შემთხვევაში, თუ ამას კონკრეტული შედეგი შეიძლება მოყვეს. აქედან გამომდინარე, თუ კი შეხვედრა მოემსახურება ჩვენი სახელმწიფოებრივ ინტერესების მიღწევას, ამ შემთხვევაში ჩვენ განვიხილავთ ესეთ შესაძლებლობას. Როგორც მთავრობა. ქრონიკის კითხვებს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია პასუხობდა.